Ես ամ է վիտցուրպասը տելմախուրևլվով, էտերշի արեալուրի անալիզի, տելեկոմպանիը պեկատևիս ես սայնտերեզո ռուբրիկա, թումցա չույն ասե գադավուծխույթը, թու պրսոր էտ մե գադավուծխույթը ասերոմ ամ ռուբրիկաս, մի ու մատոգի դեղ սխար ռուբրիկևի տելեկոմպանիը պեկատևիս, կոնգրետուլատկի լամաս դղեպսը, ումելից 31 մարդիտան, Սակարտովուս ռեպերենդումիս դղիտան, 26 մայիսիս չատվլիտ, Սակարտովուս թավս ուպլեպիս դղիս չատվլիտ, դա Մերաբ Կոստավաս դավատիպիս դղիս չատվլիտ, շուաշիրա դղեսաս Հումբրիկա հեղսիադեկից ասամարդլոմոտիս Սակարտոլոշ է նյուրդ բերգիս պրոցեսի ինձղեպա։ Անու ռամդենի մեր Հումբրիկաս բայրթիյան էպ թիմիտ ամրով։ Չույն դղես սակմայութ ծղավ է թե մեպցը գոյքնեպա սավուբարի, թումցա չույնի տելեմակ ուրեպլեպի հարարիան մոգլեպուլի տելեկոմպանիա պեկատիվիս էթերիդան ծղավ է սակիտխեպս է դա պրոբլեմատուր սակիտխեպս է, սավուբարս հատգան մատ իցի անրոմ չույն սավուբրոպտ արամ խոլոտ սավուբրիստույս, չույն սավուբրոպտ դա ակվե վակ էթեպտ, էգրեց ոտեպուլ դասկ ունեպս թու անալիս, ուպրոս որ է չույնի անալիզի դան գամում դինար է, ստումրեպիս միր գագետեպուլի անալիզի դան գամում դինար է, վագետեպտ դասկ ունեպս, թու ռագ զեպի չեիտլեպա գամոյի նախոս, կարգով ուլի պրոբլեմ է բիդյան թավիս դասաղծևար։ Սակարտոլով ումձի մեզ մտգոմարովաշի է, այս հատքվոմ դա ախալի առար, իս հասացվան ոպ է միտ ամրով, չեմ ձեք արգադավումատք են խետավտրա, ռոգոր վիղուպ է բիտ նել նելա, դա ես նել նելա, նալիան ասրապտա, Հայք անա ինգրեմա մագրեմ տելեկոմպանիա պեկատիվշի մայնցի ախլեպ իարիս, չույն ստուդի էպս անախլեպ։ Հասերոմ ստուդի էպի շենտեպա, իկիտան գամով դինար է, ռոմ չույն կատավուծ գիտացով մագուրեպելս, հարը մարդով պրոբլեմատուր ասետու իսեն կարգով ուծիլա տախվեց իլադաց գամովի գուրեպոտ էտ, ասերոմ մե դարձմուն է բուլի վարոմ տք են ձալիան կաղի խարդեպատ, չու են ինախվա ախալ ստուդի էպշի, ամիտ ամնով եստետի ուրիմ խար է, կարգով ուծիլա տադեպիտատ, կարգով ուսակիտ խեպս դա ուկետեսատ մոգույս մենց գիտև չէ, մի ուղետա ոտը միսարով մինդոտացոտա գույանց արմետ գինաչ է միստ ումրևի, Սակարիա մայինց վեր մոյսվենա, դա հագեր շեգուախ սենարոմ չու են ծակվարդով, դիտխանց նու գաղգծել էպ մոնոլոգսո, դա մի մինդա ռատքման ծարմուգիտ գինո չու են իստ ումրևի, դուք են մա ձալիան կարգադիցնով, Սակարիա Ռոջիկաշվելի, ռեալուրի անալիզիս այամ ռուբրիկիս ավտորի, դա ամժամատ չեմ իստ ումարի, ամգադացեմաշի, անալիտիկոսի, կոնգրետ ուշամ տխովաշի, դա իս է սարդոց սպեսիալովիտ հեքի միարիս, դա պրովեսիիտաց հեքի միարիս, դա Կոնստանդին է փորջխիձ է ասվետք են թույսապմոր նացնովիպ իրովնեպա, մոգլ է թավի սիմթելի ռեգալի էպիտ, ռոմլսացքույա կոնդր դազվերվա, ուսապտխո էպիս էքսպերտի, ուշիշրո էպիս թանամշումելի դազեր շեմ դեկան ուտք են ուկվ է զեպ իրադիցիտ Կոնստանդինը փորջխիցիս ռեգալի էպի, դա մեր ժուրնալիստի կետ սեսիաշույլի դղես պիսավուբրև ինձ ու ավե պրոբլեմազ է ռոմլսեց կվիա աբարակույա չեմ իստ ումրեմի չեմ Սակմոտ դայիձապա սիտուացիա դա ձալադոբիս մսխորբլի գայիզարդը գայիզարդար իծխոբրիվան։ Հատոմ խաց գոնի ատրոմ ձալադոբա էս արիս էրդի ադամիանիս միեր մեորի ադամիանիս սիցոցխլիս խելքոպա մոգուլա սաստիկից ամեպա դ Դա ձալադոբա արիս թուարա մարդո ադամիանի սիցոցխլիս խելքովա, իտնեմ ձալադոբա ուպրոմ ձիմի արիս իմ շեմտխովաշի ռոմեսաց պսիքոլոգի ուրի ձալադոբա կույա։ Մոգլետ, ձալադոբիս թեմա արիս չու ենի դղևան դելիմ,
გადაცემის აი ეს მნიშვნელოვანი საკითხი, ძირითადი საკითხი, თუმცა თავისი განშტოებებით, იმიტომ რომ ალბათ ფიქრობდა კოტე ალბათ შემეშველება, თუ კი დამეთანხმება იმ საკითხში, რომ ძალადობა მოდის ეჭვისა და ჭორების ნიადაგზეც, ხო? ანუ ინსტიტუტი ეჭვიანობისა და ჭორებისა, ალბათ რომელიც შექმნილი არის სპეციალურად, ეს არის ფსიქოლოგიური ძალადობის ერთ-ერთი ატრიბუტი და მნიშვნელოვანი ატრიბუტი, მე ასე ვფიქრობ. მოკლედ, ძალადობა. მოდით ხალხო, დავიწყოთ აი ამ თემიდან, რომელი გახსნის ამ საკითხს. ექიმი გვესაუბრება ფსიქოლოგიაზე, იმ ფსიქოლოგიაზე, თუ საიდან შეიძლება წარმოვიდეს ძალადობა, რა არის ამისი მიზეზი და ალბათ იმ სამედიცინო მომენტსაც მოიშველიებს, რომ რა გავლენას ახდენს ძალადობის რაღაცა მომენტები ადამიანის მთლიანად ორგანიზმზე, ანატომიაზე და კოტე გვესაუბრება ალბათ იმაზე, თავისი პროფესიიდან გამომდინარე, ძირითადი პროფესიიდან გამომდინარე, თუ აი ეს რანაირი მეთოდებით ხდება ძალადობა და აი ეს ინსტიტუტები როგორ იქმნება, რომელიც ძალადობას იწვევს. მოკლედ, საიდან დავიწყოთ? ექიმიდან ალბათ, ხო? ჩვენი ანატომიიდან, ანატომიის მკურნალიდან, თუ როგორ ვთქვათ, ჩვენი ორგანიზმის და ფსიქოლოგიის მკურნალი ექიმი. სიმართლე მაყურებლებო, მოგესალმებით. ძალადობა. ძალადობა თავისთავად ადამიანის არში დევს. ოღონდ ერთი წუთით მინდა ის გთხოვოთ, რომ თემებს არ გავუსროთ ხოლმე წინ, იმიტომ რომ მომეცით საშუალება კითხვებიც დაგისვათ. კარგი? ხო. ადამიანის არსებაში დევს ძალადობა და სათნოება, როგორც ასეთი. ადამიანის შეძენილი თვისება, რომელიც ადამიანში იზრდება და აღიზრდება მისი დაბადების დღიდან მოყოლებული თანდათანობითი სწორი აღზრდის შედეგად. ეს სათნოება. მაგრამ ძალადობა, რაც უფრო პრიმიტიულია ადამიანი, ანუ რაც უფრო ნაკლებად არის აღზრდის გარეშე, რაც უფრო მეტად არის აღზრდის გარეშე დატოვებული, ამ ადამიანში ძალადობრივი მომენტები ჩარგობს. ეს აპრიორში ესეა, ეს დამტკიცებულია და იმისთვის, რომ ადამიანი სათნო გამხდარიყო და ადამიანი უფრო ადამიანური გამხდარიყო და ცხოველური მისწრაფებები და ინსტინქტები მასში უფრო ნაკლებად გამოვლენილი ყოფილიყო, იმიტომ რომ ცხოველი ცხოველია, ხო? ცხოველს განსხვავება არ აქვს, შეიძლება კანის ფერით განსხვავდებოდეს ერთმანეთისაგან და ბეწვით განსხვავდებოდეს სხვადასხვა ცხოველი ერთმანეთს, და თორე ყველა ცხოველი თავისთავად აგრესიულია, ის მსხვერპლს როგორც კი დაინახავს, იმისთვის ცდილობს, რომ ის მსხვერპლი გაანადგუროს, ხო? ეს არის ცხოველური, აბსოლუტურად ცხოველური ინსტინქტი, რომელიც მოქმედებს მხოლოდ სამშვინველიდან. მაგრამ რაც შეეხება სულიერებას, სულის მატარებელი არის ადამიანი და სულიერი სულს ჭირდება აღზრდა ადამიანის ცხოვრების განმავლობაში. რატო ვიწყებ ასე შორიდან? ჩვენ მივიღეთ ეპოქა, რომელ ეპოქასაც ზრდიდით 27 წელიწადი. ანუ რას? ადამიანში ძალადობას ვასტიმულირებდით? კი ბატონო, ვასტიმულირებდით. თუნდაც იმითი, რომ სკოლებში შევიყვანეთ ელემენტარულად მანდატურის ინსტიტუტი, ძალადობრივი ინსტიტუტი, ფორმიანი ხალხი შევიყვანეთ სკოლაში. და ბავშვები სკოლაში კარგად იქცევიან მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ ამ ძალის ეშინიათ. ჩვენ ზოგიერთი სკოლის დირექტორებად დავნიშნეთ მანდატურები. მანდატურები, რომლებსაც ორი კლასის განათლება არ აქვს ზოგიერთს, მათ გონებრივ შესაძლებლობებში შეიძლება ძალიან სერიოზული ეჭვის შეტანა, მაგრამ ისინი სკოლის დირექტორები არიან. დღეს არანაირად სულიერი აღზრდა წახალისებული არ არის. და არანაირად არ ხდება სკოლებში სულიერი აღზრდა და შედეგად მივიღეთ ბავშვთა სისხლიანი გარჩევები. უფრო და უფრო.
ეხლა ნუ გამიგებს ჩვენ ჩემი მაყურებელი რომ თითქოს ჩვენ როდესაც ვიზდებოდით მაშინ არ იყო ეს სისხლიანი გარჩევები იყო მაგრამ ესეთი მასიურს მე კარგად დააკვირდით მასიურს რაოდენობრიობას ვიზახით შემთხვევათა რაოდენობების სიმრავლეს თორე მასიური შეხლა შემოხლები იყო ჩვენ დროს სკოლებში სკოლაზე ჩხუბობდა მაგრამ იქ ბავშვი არ იღუპებოდა და მაშინ ცივი იარაღიც და მით უმეტეს ცეცხლსასროლი იარაღის ტარება პრინციპში ძალიან იშვიათობას წარმოადგენდა ქალბატონო კრივზე იყო გადასული ქალბატონო ქეთევან ეხლა თქვენ ქალბატონი მზადდებით და არიცით ეხლა მაშინ დანაც გვედო ჯიბეში კიდევ შემიძლია თქვა ეხლა ნუ მე ძიმთაობის წარმოადგენელი ვარ ჩვენა ვართ ის თაობა, რომელსაც ჯინსების თაობას ეძახეს რამდენი თაობა. არა, რაოდენობრივი თვალსაზრისით არ იყო ეს. რაოდენ იყო, როგორ არ იყო შემთხვევებიც იყო, მაგრამ იარაღი არა, მაგრამ დანა ხშირად ყოფილა. მაგრამ დანას ესე უპრაგონოთ, მაგამაპატეთ ამ სიტყვაზე, ესე განურჩევლად დანას ესე არ იქნებდნენ ჩემო კარგე. თან დანას ვის ურტყავენ? ვის ურტყავენ ახალგაზრდა კაცი შეყვარებულს ურტყავს დანას? ой საოცრება რანაირი სიყვარული იცით ეს ეს სიყვარულია როდესაც შეყვარებული სიცოცხლის მოსპობას იწვევ ეს რა უბედურება ეს რომელი აგრესია ჩაბუდებული ამ დღევანდელ თაობაში რომელი აგრესია ასაზრდოებს ამისთანა და რა შექმნები ასაზრდოებს ეს ცოტა სადიზმს ხო არ გავს ჩემო კარგებო და მე მივმართავ აქეთან თერმოსახლეობას და მშობლებო დაფიქრდით რომელ სკოლებში ატარებთ თქვენ ბავშვებს რომელ სასწავლებლებში ატარებთ ბავშვებს სადაც მხოლოდ ძალადობა ითესება სადაც იზდებიან ბავშვები საკუთარი მშობლების მტრებად კარგად გამიგეთ რასაც ვთქვი ძალიან ძნელი მოსასმენია ეს მაგრამ ყველა შეეჩერება ამას იმის არ იყოს სიმთქმულების ყველას ოჯახთან დაიჩოქებს ეს ხელახლა ზაქარია დიდი მადლობა დროებით რა თქმა უნდა ჩვენ განვაგზობთ კითხვებზე პასუხს ჩვენ საკმაოდ ვრცელი ქრონომეტრაჟი გვაქვს ასე რომ ახლა შევასვენოთ ცოტა ხანი ზაქარია კოტე კონსტანტინე მე მაინტერესებს აი როგორც ისეთი მძიმე პროფესიის წარმომადგენელი როგორიც უშიშროება, კონტრდაზვერვა, უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრის მნახველი ხარ აი ამ კუთხიდან და შენს ხელში ბევრმა ჩვენთვის გარკვეული ზალადობის გაიარა და ზალადობის სტრუქტურას წარმოადგენს. კი ბატონო და აი ამჟამად ყოველ შემთხვევაში ჩემი ბექგრაუნდით რომელიც იყო და ამ გადასახედიდანაც საინტერესო იქნება. კი ბატონო და აი რა წარმოშობს, რანაირად წარმოიშობა, აი რანაირად იქმნება ეს ინსტიტუტი ტები, იმიტომ რომ ზაქარიამ ისაუბრა იმაზე, რომ აი ჩვენი შეადარა დღევანდელი სიტუაცია ჩვენი ახალგაზრდობის სიტუაციას. ახლა აღარ იქ უფრო უკან წარსულში აღარ ვიხედები, იმიტომ რომ ჩვენი სიტუაცია და დღევანდელობა და აღმოჩნდა, რომ რიცხობრივად ძალიან გაიზარდა ძალადობის მომენტი. ამას რაღაცამ შეუწყო ხელი. 27 წელიწადში საშინელება მოხდა და ეს რაც დრო გადის, მით უფრო უარესდება სიტუაცია. ძალადობა ძალადობაზე მოდის და თუნდაც მარტო სიცოცხლის ხელყოფას მივხედოთ, ძალიან თითქოს შეუულებრივი მომენტი გახდა ადამიანის კვლა. კი, რა თქმა უნდა. მოკვლა, ადამიანის გამეტება. და ან ფსიქიურად შერყევა ამ ადამიანის. აი, რა იწვევს ამას, რამ გამოიწვია, რა ინსტიტუტები შეიქმნა ამისთანა, რომელიც ამას უწყობს ხელს, ამ ძალადობას. ისეთ რა არის, საერთოდ ძალადობა დამახასიათებელია ისეთი საზოგადოებრივი ვითარებისათვის და ისეთი საზოგადოებრივი ფორმაციებისათვის, სადაც სჭარბობს ავტორიტარული დამოკიდებულება. ავტორიტარიზმის ნიშნები და ასე ვთქვათ ძალადობრივი ელემენტები თვითონ სახელმწიფოებრივ სტრუქტურებში. იმიტომ რომ ფაქტიურად ქვეყანა დემოკრატიულ ქვეყნებში უფრო ნაკლებად არის. იქაც არის ძალადობის სერიოზული ფაქტები, ხო თუ გავიხსენებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში იარაღი
სავე მასში რა ქვია სკოლებში შევარდანაც და ეხლა რამხელა პროტესტია ხო ხედავთ არა იქაც საზოგადოებაში არის გარკვეული პრობლემები იქაც სერიოზული პრობლემები ამხრივ ამიტომ ძალზე სერიოზული პრობლემაა და იქაც მანდატურები არიან სკოლებში კი რა თქმა უნდა იქაც მანდატურები არიან სკოლებში საერთოდ მოდი ესე შევხედოთ რა შობს ძალადობას და აგრესია საერთოდ ჩვენ ყავდა უდიდესი მეცნიერი დიმიტრი უზნაძე რომელმაც განწყობის თეორია შექმნა და დიდი უდიდესი ფსიქოლოგი რომელმაც მსოფლიო მნიშვნელობის მე ასე ვიტყოდი და ეს აღიარებულია მსოფლიოს მიერ რომელმაც ფაქტიურად ჩამოაყალიბა განწყობის თეორია და რა არის განწყობის თეორია ეს არის ადამიანის ორგანიზმის მზაობა აღიქვას მოვლენა ისე როგორც ეს უნდა გესმით ესეთი დააკეთებინა არის მზაობა და როდესაც გარემო პირობები ქმნის ისეთ ვითარებას როდესაც ადამიანის განწყობა ყალიბდება და მასში სჭარბობს ელემენტარულად ძალადობისა და აგრესიის ნიშნები მაშინ აქ ბუნებრივია იბადება ძალადობის ელემენტები და თუ ამას სახელმწიფოს უწყობს ხელს ამ შემთხვევაში ხო თავისი მოქმედებებით თავისი ფორმაციით სახელმწიფოში არსებული სახელმწიფოებრივი რეალური წყობილებით რეალური ვითარებით მართვის რეალური სისტემით მაშინ იქნება ზუსტად ის პირობები რაზეც ბატონი ზაქარიაძე ღამდა რაზეც თქვენ საუბრობდი ამიტომ ძალზე რთულ პრობლემასთან აქვს საქმე სახელმწიფო ამ შემთხვევაში მოდით ახლა ვთქვათ ის შეკითხვა რა თქვენს დასულცა ძალადობა ნუ ბუნებრივია აი ის ძალადობის ელემენტები როგორ შეიქმნა ეს ყველა არა ძალადობის ელემენტების სტრუქტურა აუცილებელია იმისათვის რომ ებრძოლო ასე ვთქვათ აი აგრესიასა და ძალადობრივი ხერხებითა და მეთოდებით მაგრამ ძალ მარტო ძალადობრივი ხერხებითა და მეთოდებით ამ პრობლემას ვერაფერი და ვერავინ ვერ მოერევა. აქ საჭიროა კომპლექსური სერიოზული მიდგომა, სერიოზული მიდგომა, რომელიც გულისხმობს იგივე განათლების სექტორში არსებულ სერიოზულ პრობლემატიკას, მედიცინა, სამედიცინო ასე ვთქვათ, მოქმედებებს სერიოზულ ჯანდაცვის სისტემის მუშაკებისა. ანუ საბოლოო ჯამში და რა თქმა უნდა, რელიგიური ორგანიზაციების მკვეთრ და უფრო სერიოზულ მუშაობას იგივე მრევლში იმისათვის რომ წარმოჩინებული იქნეს პრობლემა. იმისათვის რომ გადავწყვიტოთ პრობლემა და დავინახოთ ჯერ ეს პრობლემა და გავერკვეთ მის არსში, ხო? ხშირა ჩვენი საზოგადოება უყურებს ამას აი ამ პრობლემატიკას ისე რომ არსის გამოკვეთისკენ სწრაფვა კი არ არის კონკრეტული ყოველი კონკრეტული შემთხვევის გამოძიებაზე აგებენ თავიანთ იმას რა ქვია PR კომპანიებს დააკვირდით ტელევიზიებს დააკვირდით დააკვირდით ტელევიზიებს მაგალითად ხორავას ქუჩაზე განხორციელებული ძალადობრივი აქტის დროს როდესაც ახალგაზრდები დაიღუპნენ და ამაში თავიანთი თანატოლები მონაწილეობდნენ სერიოზულად აი რამდენი ხნის განმავლობაში არ ჩამოდის ეს პროცესები უშუალოდ იმიდან ტელეეთერიდან ხო ხვდები და ამაზე მიდის ანგაჟირება, აჟიტირება, ყველაფერი და ეს ხბადებს კიდევ და კიდევ მეტ აგრესიას, უფრო მეტ სერიოზულ აგრესიას მინდა ვთქვა და ამით ვერ შეებრძოლებიან ელემენტარულად. მე მედივარ იმ დასკვნამდე საბოლოო ჯამში, რომ ასეთი აგრესიული ფონი საზოგადოებაში აწყობს გარკვეულ ძალებს, არაკეთილმოსურ ძალებს, არაკეთილმოსურ ძალებს, ვისაც არსურთ საქართველოში, რომ ზუსტად ის მოუმწიფარი, ზილავი პლასტელინის მაგვარი massa, ხო, მაპატეთ ამ შედარებისათვის, აი გამოუმცხარი თაობა, მოუმწიფებელი თაობა, ზუსტად ის არის კარგი massa იმისათვის, რომ მასში დასტესონ ის აგრესია, დასტესონ რომ და ეს აგრესია ბადებს შემდეგი მძალადობა ზუსტად. ანუ ფაქტურად შექმნან განწყობა მასში ისეთი, რომ ისინი იყვნენ მომართული იქითკენ, რომ საბოლოო ჯამში აი ეს სამყარო აღიქვან ისე რომ თუ არ არის ძალადობის ელემენტები ისე თავიანთი თავის დამკვიდრებას ვერ შეძლებენ ამ ქვეყანაში. აი მოკლედ აი ამ გადასახადზე. კი ბატონო და მე და მომეცით საშუალება კითხვა დავსვა. შეიძლება დავამატო.
Ано годе раши сида халото кетеван сакме да жифос теле махуребеба. Сакме имашия, чемо карго адамианебо. Ром. Дабатебис моментидан. Хвела лапаракос бавшис уфлебебзе. Ром бавшеби, бавшебс акс гамосазрели уфлебеби. Аравин аре лапаракеба мак. Им მოვალეობებზე, რომელი მოვალეობის შესრულებითაც უნდა მოიპოვონ მათ უფლებები. ეს მეტ რას ვარბო. ადამიანი რომელიც თავის მოვალეობებს არ ასრულებს, მას არც უფლება არ აქვს არაფრის. მე ამას პირდაპირ და კატეგორიულად ვიცავ. და საქმე ზუსტად ამაშია, რომ შენ ყველაფრის უფლება გაქვს. რომ შენ შენიშვნა არავინ არ უნდა მოგცეს, მასშტაბებელი შენიშვნას მოგცეს, მე მითხარი და მასშტაბებელს მე დავში. და ბავშვებს აყურებინებენ როგორ ზალადობენ მასშტაბლებზე დირექტორები, მშობლები გაერთიანებული ძალით მანდატურებთან ერთად უტევენ მასშტაბლებს და ვინ უნდა ასწავლოს თქვენ შვილებს შეშინებულმა მასშტაბლებმა შეშინებულმა და დაშინებულმა მასშტაბლებმა არაჩვეულებრივი არაჩვეულებრივად დაყენებული პრობლემა არის აი ეს კითხვა არის ზაქარია და მე მინდა ზუსტად ამ თემაში ვეხო ასევე PR-ის სამსახურსაც და ასევე პედაგოგების საკითხსაც. ჯერ ის კითხვა მაინტერესებს. საქართველო სამყაროს დაბადებიდან ალბათ და იმ დღიდან, როდესაც გაჩნდა ამ ქვეყანაზე კოლხეთი, გაჩნდა იბერია, გაჩნდა საქართველო, დღიდან გაჩენისა საქართველო იყო კულტურული ქვეყანა, თავისი, რა თქმა უნდა, ცნობილი თავისი კულტურით, თავისი ადათითა და ტრადიციით. დღეს მაინტერესებს და რა თქმა უნდა იმით, რომ საქართველო ჯერ კიდევ როდიდან ცნობილი იყო თავისი აკადემიებით და ამ აკადემიიდან გამომდინარე და მანამდეც თავისი განათლებით. ქართველი ხალხი გამოირჩეოდნენ, ალბათ მთელ მსოფლიოში საკმაოდ გამოირჩეოდნენ, გამორჩეული ერი ვართ, რითაც მე ძალიან ვამაყობ, რომ ქართველი ვარ, მიუხედავად ყველაფრისა, დღეს რამდენიმე მდგომარეობაშიც ვიმყოფებით და ქართველზე მხოლოდ ცუდის ლაპარაკი უნდათ ვიღაცეებს. თვითონ ჯერ ჩვენს ქვეყანაში და მერე ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. თუმცა იგივე ქართველებს დაიტაცებენ ხოლმე თუ ვინმეს რამე მიღწევა აქვს ან რამეში ნიჭი აღვაჩნდება ჩვენს ქვეყანაში არაფასებენ, მაგრამ იმას არაჩერებენ აქ და სხვები დაავლებენ ხელს და გაიტაცებენ ხოლმე ქართველს, რომელიც თავისი აღმოჩენებით და თავისი მეცნიერული გამოგონებებით არის მას შეუძლია იყოს ცნობილი და ის უკვე სხვა ქვეყნის შვილი ხდება თავისი აი ამ თავისი ხელოვნებაში მიღწევებით. რა თქმა უნდა, აი მე აბსოლუტურად ყველაფერს მოვიცავ. ჩვენი ხელოვანები პირველ აი ეშელონებს იკავებენ და პირველ ადგილებზე არიან ლასკალაში ყველგან, ყველგან. ეხლა დღეს მაინტერესებს კოტე ჯერ ახლა კითხვა მინდა შენიდან დავიწყო. მოდი ფამილიარობას თავი დავანებოთ, არ მინდა ბატონო კოტე, ბატონო ზაქარია, ყველა მიცის რომ ჩვენ ერთნი ვართ და ერთად ვართ, ამიტომ პირდაპირ სახელებით მოგმართავ თქვენ როგორც გინდათ ისე მოგმართებ. მოდი კოტე დავიწყებ შენგან. მაინტერესებს დღეს არის თუ არა საქართველოს კულტურული ქვეყანა და რამდენად სიმაღლეზე დგას განათლება, ანუ გვაქვს თუ არა ამ სფეროში დღეს რაღაცა გარკვეული მიღწევები, უბრალოდ ვარ თუ არა განათლებული დღევანდელ დღეს გულისხმობ და მეორეც რა არის PR-ის სამსახური და როგორ მუშაობს ეს დღეს ჩვენს ქვეყანაში. რისთვის არის PR-ის სამსახური? ყოველთვის იყო PR-ი და რეკლამა, ყოველთვის არსებობს და ბუნებრივია და თითოეული სიტყვა ის 25 კადრის ეფექტი, ეს ფსიქოლოგიიდან თუ გამოვალ და აქედან ვიტყვით, აი თუნდათერიდან მიდის 25 კადრის ეფექტი, ჩვენ რანაირად ვიმოქმედებთ ადამიანებზე, რას ვიტყვით ისეთ და რანაირად ვიმოქმედებთ. ანუ მედია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ტელევიზიიდან 25 კადრი მუშაობს. არა, რატომ? რატომ მოდი არა. მოდით 25 კადრის ეფექტზედაც ვისაუბროთ და PR-სა და რეკლამაზე, PR-ზე, PR-ის სამსახურზე. ესე იგი, რამდენად კულტურული
რამდენად კულტურული ქვეყანა ვართ დღეს. Მე აღარ ვამბობ არც სამშობლოს, არც სახელმწიფოს, მე არ ვიცი სახელმწიფო ვარ თუ არა კიდე. Მოდი ქვეყანა ვთქვათ, აი ასე, უფრო გლობალური და რამდენად განათლებული და რა რისთვის არის საჭირო ასე ძლიერად დამუშავებული მანქანა, რომელსაც PR-ის მანქანა ქვია და რამდენად სწორად მუშაობს აი ეს PR-ი და მე უკვე ზაქარიას მინდა ვკითხო 25 კადრის ეფექტზეც აუცილებლად და ისევ ფსიქოლოგიაზე, რომელიც მართავს ადამიანს, განწყობაზეც ვისაუბრეთ ჩვენ და განწყობის თეორემაზეც და მოდი ჩვეულებრივი ენით ვისაუბროთ ადამიანის ანატომიური აგებულება და ფსიქოლოგია. მე მინდა რომ ზაქარია როგორც ექიმი შეეხო სამ თემას და შენ როგორც იმ ძალობანი სტრუქტურის წარმომადგენელი, რომლის ხელშიაც ბევრმა რამე გაიარა. შემიძლია ძალიან აი ესეთ მოკლედ გიპასუხო, ძალიან მოკლედ შევეცდები და ისე რომ მთლიან დამომწურავი იყოს პასუხი. კი ბატონო, იმიტომ რომ მე ნელ-ნელა პოლიტიკურ საკითხებზე უნდა გადავიდეთ, დიახ. გავიხსენებდი, უბნებრივია და კულტურული ერი ვართ და ვითვლებით ერთ-ერთ განათლებულ ერთაშორის მთელს მსოფლიოში ახლა და ამაზე მეტყველებს თუნდაც ის თუ რამდენი გამოჩენილი ხელოვანი ყავს, რამდენი გამოჩენილი ასე ვთქვათ ჰუმანიტარული მუშაკი ყავს განათლების სექტორში, მაგრამ ისე და ისე მივდივართ იმ პრობლემამდე, რასაც ქვია მართვის მენეჯმენტის პრობლემები, მართვის პრობლემები და საბოლოო ჯამში სახელმწიფო მართვის პრობლემები. ეს ყველაფერი არის დაკავშირებული მთავარ პრობლემასთან, ანუ სახელმწიფოებრივი მართვის პრობლემასთან არის ყველაფერი. იგივე განათლების სექტორს მოიცავს აბსოლუტურად ყველა სტრუქტურას, მათ შორის განათლების სექტორს, მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებს და მათ შორის ძალოვან სტრუქტურებსაც, მინდა თქვა, არ ძალოვანი სტრუქტურები არ არის გამონაკლისი. ხლა რაც შეეხება იმას, რაც თქვენ ბძანეთ, ფსიქოლოგიური ზემოქმედების სხვადასხვა მეთოდები და ხერხები არსებობს და ამას სპეციალური სამსახურები იყენებდნენ და იყენებენ თავიანთ არსენალში და ამის უახლოეს მაგალითსაც გეტყვით მე ახლა. ეს მაგალითი იყო გახსოვთ 7 ნოემბრის მოვლენები და ის მიტინგის დარბევის წინ აი ეს გამოტანილი დიდი ასე ვთქვათ საშუალება, რომელიც გახლავთ ультра ზებგერითი სიხშირის მქონე აპარატურა, რომელიც იწევს აგრესიას და ძალადობას და იწევს ადამიანის პარალიზებას გარკვეული მომენტის განმავლობაში. ეს ზებგერითი ზემოქმედება მაღალი სიხშირის, ასე ვთქვათ, ბგერითი ზემოქმედების შედეგად გაშტერებას, კი, გაშტერებას, აგრესიას დროებით და როგორ მოხდა მოვლენებს თუ გავყვებით მაშინდელს, აი ამის გამოყენებში, რომელიც სხვადასხვა აკრძალული იარაღია და მის გამოყენება დასჯადია კანონმდებლობით, მის გამოყენება არ შეიძლება ჩვეულებრივ პირობებში, ჩვეულებრივ მოსახლეობის მისამართით და ეს გამოყენებული იქნა უიარაღო ხალხის მისამართით. აი ეს არის ის სამართლის დანაშაული, რომელზედაც პასუხი უნდა ეგო იმ ხელისუფლებას და კერძოდ იგივე იმ ადამიანებს, ვინც მაშინ ღებულობდნენ ამაში მონაწილეობას და დაგეგმეს ეს ოპერაცია აი ამ კუთხით და ამან შემდეგ წარმოშვა ეს ძალადობა და ეს ძალადობრივი აქტი. გახსოვთ, ეს როგორც კი გაიარა მომენტიდან და მოცილდებით თქვენ ამ ზონას, ხა ვინც იცნობს ამ ტექნიკას და ტექნოლოგიებს, ხო როგორც კი ამ ზონას გაცდები, მისი მოქმედების ზონას, ხო ადამიანში ეს აგრესია ზედმეტად მატულობს შემდგომ, ის უბრუნდება ბუნებრივად თავის მდგომარეობას, გამოდის და ხდება ძალიან აქტიური, ფიზიკურად აქტიური, აგრესიული და გავიხსენოთ ის აგრესიული მასა, შემდეგ როგორ უსწორდებოდა იმ პოლიციელებს უკვე რიყის მასში, რა ქვია, რიყეზე ქვევით, ხო? აი ეს არის ზუსტად ის ძალადობა. ხო, რამბავი, რამბავი იქნა და იქ რამბავს იზავდაო. ხო. აი ეს არის მარტივი მაგალითი იმისი, როგორ არ შეიძლება იმ უწყებამ, ვისაც ეს აბარია, რომ არ გამოიყენოს საკუთარი ხალხის წინააღმდეგ აგძალული ხერხები, აგძალული მეთოდები და აგძალული იარაღი. ბუნებრივია,
აკაც გარკვეული გრადაცია, აკაც გარკვეული ამოცანებიდან გამომდინარე შეიძლება სახელმწიფო უშვებს იმის ალბათობას, რომ გარკვეულ ეტაპზე, გარკვეული ამოცანებიდან გამომდინარე, როდესაც ეს შეხება ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებს და სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებს, გარკვეულ წილად გარკვეული პერსონალიების მიმართ ან გარკვეული კონკრეტული ოპერატიული ამოცანის გადაწყვეტის მიზნით იქნას გამოყენებული ისიც კაცრი კონტროლის ქვეშ, სასამართლო კონტროლის ქვეშ და ისიც კაცრი, ასე ვთქვა, ზედამხედველობის ქვეშ იმ ორგანოების მხრიდან, ვისაც ამის, ასე ვთქვა, ის გააჩნია უფლება მოვალეობები გააჩნია და კომპეტენცია. Და ვის კომპეტენციაშიც ეს ნამდვილად შედის. ფსიქოლოგიური ტერორის იმ მეთოდზე, რასაც თქვენ 25-25 კადრი უწოდეთ, ხო, ამას ხშირად იყენებენ ის ტელევიზიები, ვინც წარმოადგენენ სახელმწიფოებრივ მანქანას, ასე ვთქვათ, ხელში იმ ქვეყნებისათვის, არაკეთილმოსურნე ქვეყნებისათვის, ვინც ცდილობენ ზუსტად ასეთი ფსიქოლოგიური მეთოდების გამოყენებით ხალხში და მასაში და საზოგადოებაში შეიტანონ აგრესიის მუხტი და ისინი ამ თუ კარგად დააკვირდებით ახლა ჩვენს ელექტრონულ მედიაში, მედიას, ამას ნათლად შეამჩნევთ, შეიძლება თქვენ ვერ შეამჩნიოთ ვიზუალურად ეს და თქვენს გონებაში აღიბეჭდოს, თქვენ ქვეცნობიერში ჩააჯდეს ხო ის 25 ეფექტის კადრი, მაგრამ ბუნებრივია ის ადამიანები, ვინც არიან ამ საქმის პროფესიონალები, ნათლად არჩევენ ერთმანეთისგან თუ რა არის შავი არის შემცველი ელემენტები, რა არის მაგალითად უშუალოდ პიარის ელემენტები იმისათვის, რომელიც ასახავს ნამდვილ რეალობას, ხო? აი ამიტომ განათლებაზე სწორედ თქვით თქვენ, რომ საზოგადოებაში საზოგადოება იმდენად უნდა ერკვეოდეს უკვე ამ თემატიკაში, რომ ან უნდა არსებობდნენ ისეთი ადამიანები, ექსპერტები იქნებიან ესენი, თუ საზოგადოებრივი მაუწყებლები იქნებიან ესენი, ხო, რომ შექონდეთ ეს განათლების აი ეს ელემენტარული ცოდნა იმისათვის, რომ არ მოხდეს ამაზე ადეკვატური რეაგირება თავის დროზე. თორემ ამას შესაბამისად ახლა თუ დააკვირდებით და ჩვენ ყველა ვხედავთ და ჩვენ ყველა ვექცევით ამ 25 კადრის გავლენის ქვეშ. ხო და ეს მუდმივი აგრესიის შენარჩუნება სწორედ ამის შედეგია, ქალბატონო ქეთევა, იმიტომ რომ აი ამ წლების განმავლობაში აი ესეთი ზემოქმედება ერთი მიმართულებით, ასე ვთქვათ, დაპროგრამებული მოქმედება, ერთი მიმართულებით მხოლოდ ინფორმაციის შეტანა და თქვენ ნიუსები ვნახოთ როგორია, ხო? პირველი შევხედავთ ერთი კვირის განმავლობაში, ფაქტიურად ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ვიცოდი, რომ თქვენ ამზადებდით ამ გადაცემას და მიწვევდით გადაცემაში, ერთი კვირის განმავლობაში ვაკვირდებოდი ყველა სატელევიზიო ეთერის და არა მარტო სატელევიზიო ეთერის, მინდა ვითქვათ, რადიო საშუალებების აგენტოების, ასე ვთქვათ, ნიუსებს და აი ამ ნიუსებში პირველი, რასაც ვხედავდი, ეს იყო აგრესია, რა თქმა უნდა, სიკვდილი, ჩამოხჭვა, გარდაცვალება და ესეთი ფაქტების წინ წამოწევა, ანგაჟირება აქტიურად და არ ჩამოსვლა ამის ყველაფრიდან. ბუნებრივია ეს ფონს ინარჩუნებს და აი ამ ფონ ეხა ავლიბ ზურაბაშვილი რო გააღვიძა და ცოცხლა, ხო, გააცოცხლა ღმერთმა და შეხედოს ამ სიტუაციას დღესდღეობით. თვითონვე გაგიჟდებოდა, ხო? ხო, არა, ალბათ რეაქტიული ფსიქოზის, ასე რა ქვია, ნიშნებით დაგვახასიათებდა დღესდღეობით, რომ და სხვათაშორის ამ ნიშნების მატარებელი და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილია, მინდა ვთქვა დღესდღეობით. მე ერთხელ ჩემი გულით მოდიშდ გამეგზელდა. ავლი ზურაბაშვილი ახსენეთ და მე მინდა ერთი პატარა მომენტი გავიხსენო, რა ცოტა ის ზაქარია, ცოტა ისეთი ელფერი მინდა გადაცემასაც მიცა. მე მახსოვს, სტუდენტი ვიყავი მაშინ, ერთ-ერთი ბოლო გამოსვლა ბატონი ავლი ზურაბაშვილის ხმებულის, რომელიც გამოვიდა ფილარმონიაში კომკავშირის ცეკას პლენუმზე და ეს იყო 83 თუ 84 წელი და იმ პლენუმს ახლა ვესწრებოდით, კომკავშირლები ვიყავით მაშინ სულყველა და მე მაშინ ჯგუფხელი ვიყავი და უნდა ყოფილიყავი იქა და ესეთი რამე თქვა დღევანდელ ჩვენს ახალგაზრდობას რომ ვუყურებ სულ ჩემი პაციენტები მგონია.
ესმით ეს მაშინ ამბობდა და დღეს რომ შეახედა ის ძალიან დიდ პესიმიზმში ჩავარდებოდა, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ პაციენტები ვეკოდით და დღევანდელ ჩვენ ხო, ერთი მომენტის გავიხსენოთ, ბატონ ზაქარია, ბოდიშთ კითხვა აღარ გასმევიდებს, კალათო კეთება და მაყურებელი უნდა დამეშვა. აი ეს ფაქტორი კიდევ ან ფსიქოლოგიური ზემოქმედებისა და ეს ნათელი მაგალითი ხო ყოველას გვახსოვს ის მოდელირებული ქრონიკა ხო გახსოვთ რა? კი ბატონო, აი დამასწარი, ხაქი, კი, კი. გახსოვთ ის მოდელირებული ქრონიკა? ეს პირდაპირ ძალადობა იყო. ეს იყო პირდაპირ ძალადობა საკუთარ ხალხზე მიდაგეთ. ეს ცოტა ვრცელი თემაა და მეორე ბლოკში ვთქვათ ახლა კი სარეკლამო ჩაზე უნდა გავიდეთ და ამიტომ კონსტანტინე არა მათ არა კი ბატონო მაგრამ მეორე დაუმორჩილებელი სტუმრები ხავთ დღეს მეორე ბლოკში მე ახლა მაყურებლის სიმედი მოხსნა აუცილებლად დაგვირეკავენ ეთერში და მომეხმარებიან რომ აი ეს სტუმრები ცოტა ხანი გავარჩერო იმიტომ რომ კითხვა დავსვა მე იმედი მაქვს მაყურებელი დარეკავს და გეტყვით რომ ცოტა აცალეთ სტუმრებსო იმდენი ხანი გაცადეთ მე მგონი აგერ სტუდიაში ხედავენ რომ ჩვენ გვაქვს შემობძანებული დროშა. როცა აი ეს დროშა შემომკონდა, მითხრეს რომ მე შევიგებს დროშაო, მე არ ვიცი ვისი დროშაა, მე ვიცი რომ ეს კაკუცას ეჭირა ხელში ეს დროშა, ამას აფრიალებდა და ასევე იმ 90-იანი წლების დროშა, რომლითაც ჩვენ ახალგაზრდობა აი ამ დროშის ქვეშ ვიყავით გაერთიანებული, აღარ ვამბობ მთელი საქართველოს მთელ მოსახლეობაზე, რომელიც ერთ მუშტად ვიყავით მაშინ შეკრულები ახლა კი იყვნენ მოწინააღმდეგეები, მაგრამ მაინც ერთსულოვნება სუფევდა. მოდით გავიხსენოთ ის 90-იანებიც და კითხვა მინდა მეორე ბლოკში მიპასუხეთ თქვენ ამაზე, რომ დარჩენილიყო ეროვნული ხელისუფლება. და ის ხელისუფლება, რომელიც ჩვენ მოვიყვანეთ, საქართველო მოიყვანა მთლიანად, საქართველოს მოსახლეობამ და აი ამ დროშის ქვეშ რომ ვიდექით. აი, როდესაც იყო პროგრამა საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნის პროგრამა და როგორ უნდა გავძლიერებულიყავით დამოუკიდებელი, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. ყველა მიმართულებით აბსოლუტურად და რა მივიღეთ დღეს. იყო მუშაობდა მაშინაც ფიარი და თუ მუშაობდა, როგორ მუშაობდა, მე მაინტერესებს, იმიტომ რომ ორივეს უნდა გითხოთ. იყო მაშინ განათლება და თუ იყო აი იმ პერიოდში, როდესაც ინგრეოდა შუქი არ იყო არაფერი არ იყო, სწავლა აღარ მიდიოდა და ასე შემდეგ, ანუ როდესაც ინგრეოდა გარდამავალი პერიოდი როცა იყო, აი მაშინ განათლება რა სიმაღლეზე იდგა, იყო თუ არა კულტურა და როგორ მუშაობდა ეს კულტურა დღეს რა, აი განსხვავება, შედარება და განსხვავება მითხარით რა. მაშინდელ საქართველოსა, როცა შენდებოდა და თან ინგრეოდა პარალელურად, მე იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხანში დაიწყო ნგრევა. და დღეს, როდესაც არის სიმშვიდე, თუმცა ეს სიმშვიდე ალბათ იმაზე უფრო უარესია, ვიდრე ის ნგრევა, რომელი ნგრევაც ჩვენ საკუთარი თვალით ვნახეთ. არ ვიცი რამდენად გაიგეთ ჩემი კითხვა, მაგრამ მე მაინტერესებს აი ეს ფორმა იყო თუ არა, აი სად იყო ძალადობრივი მომენტები, სად იყო ძალადობა ადამიანების ფსიქოლოგიაზე, დაიწყებს ზაქარია, განაგრძობს მერე კონსტანტინე. დაგველოდეთ, ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით სარეკლამო ჭრის შემდეგ, არ ვაცლი ზაქარიას ახლა საუბარს.